გამარჯობა. თითქმის ყველა სახელმწიფოს აქვს თავისი ნაციონალური ეპოსი, ნაციონალური პოემა, ნაციონალური რომანი და ნაციონალური ისტორია. ამის ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი არის ადამ მიცკევიჩის ნაშრომი ამ ტადეუში, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ნაციონალური რომანტიზმის ერთ-ერთი უმთავრესი და ყველაზე ღირებული წარმომადგენელია პოემებს შორის. საინტერესო არის ის თავად, რომ ადამ მიცკევიჩმა ეს ყველაფერი, რაც მან პანტადეუშის სახით დაწერა, მას წინასწარ უკვე წარმოდგენილი, განცდილი და გარკვეულწლად განვლილიც ჰქონდა. ადამ მიცკევიჩი, მიუხედავად იმისა, რომ ის მე-18 საუკუნეში დაიბადა, პოლონეთს არასდროს მოსწრებია, როგორც დამოუკიდებელ სახელმწიფოს, თუმცა იმედი, რომ იგი იხილავდა დამოუკიდებელ სახელმწიფოს მთელი მე-19 საუკუნის განმავლობაში, მთელი თავისი შრომის პერიოდში არასდროს არ დაუკარგავს. თავად ადამ მიცკევიჩი ადრევე გადაასახლეს რუსეთში, პრაქტიკულად რუსეთის იმპერიას დაპყრობილი ყავდა პოლონეთში და პოლონეთიდან ყველა დისიდენტს, ყველა ისეთ ადამიანს, ვინც მას საშიშად მიაჩნდა, აიძულებდა წასულიყო რუსეთში და შემდეგ მიცკევიჩმა დატოვა რუსეთის იმპერია მთლიანად, მათ შორის საკუთარი სამშობლო პოლონეთი და წავიდა ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში, სადაც მოგზაურობდა და ქმნიდა და ცდილობდა შეექმნა პოლიტიკური კოალიცია, რათა გადაერჩინა საკუთარი სამშობლო პოლონეთი რუსიფიცირებისაგან. ადამ მიცკევიჩი ნაშრომს პანტადეუში სწორედ იმ ლოგიკით წერს, რომ პანტადეუში ეს განცდილი, შიდა ბრძოლა, შიდა დაპირისპირებები, რომელიც პოლონეთში მაგდენი ხნის წარსულის განმავლობაში არაერთხელ იყო, ახლა უნდა შეცვლილიყო, გვერდზე გადაწეულიყო და წინ წამოწეულიყო ნაციონალური იდეა. თავად პანტადეუშის ისტორია არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ის ძალიან წააგავს პრაქტიკულად იმ სამომავლო რევოლუციურ გამათავისუფლებელ ბრძოლას, რომელიც პოლონეთმა არაერთხელ განვლო და არაერთხელ შეერკინა რუსულ იმპერიალიზმს. თავად პანტადეუშის ისტორია იწყება ასე. ეს ახალგაზრდა ბიჭი და პანტადეუშის იუკან დგას, ახალგაზრდა 19 წლის სტუდენტი, რომელიც ბრუნდება ვილნიუსიდან სახლში პოლონეთში, აღწერს გარემოს, რომელიც ძალიან ლამაზია. სხვათაშორის, იგი ხშირად ამბობს, რომ ეს გარემო არის, ამ გარემოს უწოდებს ის ლიტვას. ეს უცნაური არ არის ეს მოვლენა, რადგანაც მაშინ ლიტვა ძირითადად იყო გეოგრაფიული ტერმინი, თუმცა ეს გეოგრაფიული ტერმინი რა თქმა უნდა მოიცავდა თანამედროვე ისეთ სახელმწიფოს, როგორიც არის ლიეტუვა, მოიცავდა ბელარუსს, მოიცავდა გარკვეულწლად პოლონის ტერიტორიასაც, უკრაინის ტერიტორიასაც და ასე შემდეგ. მნიშვნელოვანი არის ის, რომ თავად პანტადეუშის უკან ეს გამათავისუფლებელი ბრძოლა, რასაც მოგვიანებით ის სტუდენტი დაიწყებს საკუთარი სამშობლოსათვის, არის დაკავშირებული სწორედ იმ სახელმწიფოს აღდგენის იმედთან, რომელსაც ლიტვისა და პოლონეთის გაერთიანება ეწოდებოდა. ლიტვა პოლონეთის გაერთიანება შეკიდე მე-14 საუკუნეში ჩამოყალიბდა, მაგრამ სრულყოფილი სახე მან მიიღო ლუბლინის უნიის სახით. ეს ისტორია უკავშირდება 1569 წელს, როდესაც პოლონეთი და ლიეტუვა ერთ სახელმწიფოდ ჩამოყალიბდა. რა თქმა უნდა, სახელმწიფო იყო ძალიან ძლიერი, ძალიან დიდი, ძალიან დიდი ზეგავლენების მქონე, მაგრამ რამდენადაც დიდია სახელმწიფო, რამდენადაც მდიდარია სახელმწიფო, რა თქმა უნდა, იმდენივე მტერი ყავს მას. და ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეტოქე და დიდი მოწინააღმდეგე პოლონეთ-ლიტვის გაერთიანების იყო სწორედ რუსეთის იმპერია. რუსეთის იმპერიის იდეა გულისხმობდა იმას, რომ მთელი დასავლეთ სლავური სამყაროს უნდა აითვისებინა მას, ისევე როგორც აღმოსავლეთ სლავური სახელმწიფოები, და გაექრო რუკიდან და შეექმნა ერთი დიდი იმპერია, რომელიც რაღაც რუსულ სლავური სახელმწიფოს იდეა იქნებოდა, ხო? ამიტომაც მან ნაბიჯ-ნაბიჯ დაიწყო ირგვლივ მყოფი სახელმწიფოების გაქრობა. რითი ისარგებლა, და ეს ძალიან პირდაპირ კავშირშია პანტადეუშთან, რითი ისარგებლა მან პოლონეთთან ურთიერთობისას, ხო? საინტერესო არის ის, რომ თავად პოლონეთი მე-17 საუკუნეში იყო სუპერ სახელმწიფო ევროპაში. მაგრამ მე-18 საუკუნეში ის რუკიდან გაქრა. როგორ მოხდა ეს? რა იყო ამის მიზეზი? და რა კავშირი აქვს აი ამ მოვლენას პანტადეუშთან? პირდაპირ. პრაქტიკულად ეს სახელმწიფო შედგებოდა სამი მართველი კლასისაგან. ეს იყო შლახტა, მდიდარი არისტოკრატია, რომელიც ძირითადად ზრუნავდა მხოლოდ საკუთარ თავზე. ეს იყო სეიმი, პარლამენტი, თავყრილობა ერთგვარად, რჩეველთა საბჭო შეგვიძლია ასე დავარქვათ,
რომელიც შიდა საქმეებს აგვარებდა და იყო მეფე, რომელიც ხშირ შემთხვევაში დამოკიდებული იყო პირდაპირ შლახტასა და სეიმზე. საბოლოო ჯამში ამ დიდარი სახელმწიფოს შიგნით მრავალი მერკანტილური, მრავალი ეკონომიკური იდეა არსებობდა, რომელმაც რა თქმა უნდა ქვეყანა გაამდიდრა ძალიან დიდად, მაგრამ გამდიდრებული ფეოდალები ხშირ შემთხვევაში სრულდებოდა მხოლოდ და მხოლოდ საკუთარი ფეოდის ტერიტორიის სამართველოს სიმდიდრეზე და არა რა თქმა უნდა საერთო სახელმწიფოებრივ იდეაზე. ეს შიდა დაპირისპირება ძირითადად თავიდან ეკონომიკურ ნიადაგზე დაწყებული, მაგრამ შემდგომ პოლიტიკურ, რა თქმა უნდა სოციალურ ნიადაგზე გაგრძელებული და შიდა ფრაგმენტიზაცია ძალიან ეფექტურად გამოიყენა რუსეთმა და 1772 წელს პირველად გაიყო პოლონეთის ტერიტორია სამ ნაწილად. გაიყო, ნაწილი წაიყო რუსეთმა, ყველაზე დიდი, პრუსიამ და ავსტრიამ. საბოლოო ჯამში პოლონეთი მიხვდა, რომ პრობლემა ჰქონდა. ამიტომ 1791 წელს ევროპაში მიიღო კონსტიტუცია, პირველი კონსტიტუცია, რომელიც დაარეგულირა შიდა ურთიერთობები საკუთარი სახელმწიფოს შიგნით. მაგრამ პარადოქსია, თითქოს ამ ყველაფერს უნდა გამოესწორებინა საქმე, მაგრამ კი არ გამოასწორა და ამძიმე ერთი მარტივი მიზეზის გამო. რუსეთში პოლონეთის კონსტიტუციის მიღება აღიქვეს როგორც ძალიან საშიშ პრეცედენტად. ეს პრეცედენტი არის უკიდურესად მნიშვნელოვანი საერთაშორისო თუ შიდა პოლიტიკურ ურთიერთობებში. პრეცედენტი ქმნის მაგალითს, რომლის მიბაძვა შეუძლია სხვადასხვა ხალხს, სხვადასხვა სახელმწიფოებს. და რუსეთმა თქვა, რომ თუ კი ჩვენ პოლონეთს თავს დავანებებთ და პოლონეთი იქნება კონსტიტუციური სახელმწიფო, რა დაუშლით რუსეთის შიგნით მყოფებს, რომ არ მოითხოვონ მსგავსი სახელმწიფოს შექმნა, სადაც კონსტიტუცია შეზღუდავს მონარქის უფლებას, სადაც ტირანია ვერ გაიმარჯვებს, სადაც ადამიანებს ექნება დიდი თავისუფლება. ამიტომაც მან მეორედ გაიყო თავის ორ მოკავშირესთან ერთად. გაიყო მეორედ პოლონეთის სახელმწიფო და პოლონეთი დარჩა პატარა, მცირე ძალად, რომელმაც რა თქმა უნდა ვეღარ მოახერხა არსებობის გაგრძელება და 1795 წელს ის მესამე და საბოლოოდ გაიყვეს და გაქრა იგი რუგიდან. ზოგ და ეს არის ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მიცკევიჩისეული პოლონეთი არის დაპყრობილი, სადაც პან ტადეუში ბრუნდება ვილნიუსიდან სახლში, ხედავს სოფელში ჩადის და სოფელში აღმოაჩენს, რომ შიდა შუღლი ძალიან ძლიერია. ეს არის ალბათ კრიტიკულად მნიშვნელოვანი. თავად ტადეუში არის სოფლიცა, ასე თქვა თავისი წარმომავლობით და სოფლიცების გვარი ცხოვრობს ამ სოფელში, სოფლიცოვოში, ამ ადგილას რაღაც ეს მოვლენა ხდება და სოფლიცოვოში არის მისი გვარის წინააღმდე გამოსული სხვა გვარი. ეს არის ჰორეშკოს გვარი და ჰორეშკოს კლანი, ასე ვთქვათ. მათი დაპირისპირება ამ სოფლში, ამ რამდენიმე გვარ შორის დაპირისპირება არის ძალიან უბრალო. ცირითად ისინი უპირისპირდებიან ერთმანეთს ციხესიმაგრის გამო, მიწების გამო და მდელოების გამო. უკასაყოფი არის რეალურად საკუთარი სამშობლო. ანუ ის იდეა, რაც მიცკევიჩს ძალიან აწუხებდა, აქ არის გადმოტანილი ძალიან კარგად, რომ საკუთარი სახელმწიფოს, საკუთარი შიდა სახელმწიფოებრივი პრობლემები, რაც ადამიანებს შეიძლება ჰქონდეთ, მეორე პლანზე გადადის, თუ კი კერძო ინტერესი წამოვიდა წინ. და ეს აღელვებდა ძალიან ადამ მიცკევიჩს. და ამბობდა, რომ სწორედ ამ შიდა დაპირისპირებისა და ქაოსში ყოველთვის ისარგებლებს გარე ძალა. ну ама საინტერესო ისტორიით აგრძელებს იგი და მალევე შევეხებ იმას, მაგრამ მნიშვნელოვანი არის ის, რომ შუღლი ამ ოჯახებს შორის დიდი ხანი არსებობს, სხვადასხვა მიზეზის გამო, სიყვარულის გამო, მიწების გამო, ეკონომიკის გამო, სხვადასხვა შორის. სიყვარული ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს ამ თელს პოემაში. აქ ჩანს ასეთი ადამიანი, ეს არის ჟოშა ჰორეშკო, რომელიც ჰორეშკოთა გვარის წარმომადგენელია და ის ერთგვარად კეთილი ჟესტის გამო ტადეუშთან ცხოვრობს, ტადეუშის ბიძასთან ცხოვრობს. და ერთგვარი მშვიდობის მყოფელი იყოს იგი. მაგრამ რა თქმა უნდა, ეს მარტივი არ არის მშვიდობის დაწესება, თუ კი კონფლიქტს ძალიან დიდი ისტორია აქვს და მართლაც ძალიან დიდი ისტორია ჰქონდა ამ კონკრეტულ შემთხვევაში. სამაგიეროდ სიტუაციის ერთგვარი მომრიგებელი ჩნდება ამ ისტორიაში. და ეს მომრიგებელი არის мама робаки. ეს мама робаки არის რელიგიური ფიგურა, რომელიც ძალიან უცნაურ ვითარებაში ჩნდება და ქრება პერიოდულად. და мама робаки უეცრად ტყეში გასულ ჰორეშკოსა და დადეუშს გადაარჩენს,
დათვისაგან, დათვის თავდაცხმისაგან, დათვის ალეგორიული ნიშანია, რომელიც ძალიან წააგავს რუსეთს და უნება რომ მოდი დასწრე და დავილაპარაკოთ. და ამ ლაპარაკისას აღმოაჩენს რომ ამ ადამიანებს, ანუ კლანებს შედეგება არ უნდათ ერთმანეთთან. მაგრამ რობაკი ეუბნება რომ ჩვენ როცა ერთმანეთს ვტრობთ, არსებობენ გარე ძალები, რომლებიც სიამოვნებით მოვლენ და თქვენ და ჩვენ ყველას გაგვანადგურებენ და ჩვენგან მოგონებას კი აღარ დარჩება. მნიშვნელოვანი არის ის, რომ აი ამ პერიოდში, აი ამ კონფლიქტში, ამ შუღლში, რომელსაც მამა რობაკი ცდილობს რომ მოაგვაროს, მალევე მოდიან რუსი სამხედროები ამ სოფელში, რომელსაც ხელმძღვანელობს მაიორი პლუტი. ეს მაიორი პლუტი არის წარმოშობით პოლონელი და არა რუსი, მაგრამ გარუსებულია იგი. რუსი სამხედრო არის, რუსეთში აქვს სამხედრო კარიერა აწყობილი და ახლა სილობს პოლონეთის სოფელ იაროს და კონტროლი აიღოს თითოეულ ტერიტორიაზე, რომელიც მისი აზრით შეიძლება იყოს რევოლუციური და წინააღმდეგობრივი რუსეთის იმპერიასთან მიმართებით. მაიორი პლუტი არის ეს ფიგურა, რომელიც გარე ძალაა, შეიძლება მოსყიდული ძალაც იყოს, მაგრამ გარე ძალა და ცდილობს შთანთქას პოლონეთში ნებისმიერი წინააღმდეგობა და პოლონელების ნაციონალური იდეა. ამა რობაკი სწორედ ამას ამბობს, რომ ბრძოლა დღეს ამისთვის მართებთ, რომ გადარჩნენ, რადგან როდესაც ერთმანეთს ებრძვი, გარე ძალა ყოველთვის ამით სარგებლობს. ამა რობაკი გადაარჩენს ამ შემთხვევაში, დაათრობს რუს სამხედროებს მოკლედ და გადაარჩენს ამ სოფლის რევოლუციონერებს, რომლებიც დიდი ხანი ერთმანეთს მტრობენ. მაგრამ პრობა ესე მარტოდ ვერ ხრება. დაპირისპირება და ძიძგლაობა გრძელდება. მიუხედავად იმისა, მაიორ პლუტს კლავენ, მაინც რუსული სამხედროები მოდიან და რეალად აიძულებენ ტადეუშს და ამ სოფელში ყოფ კლანებს, რომლებიც ერთმანეთს ებრძვიან, დატოვონ სახელმწიფო, დატოვონ და გაიქცნენ და გაყარონ ქვეყნიდან. ეს სწორედ ის მიცკევიჩისეული იდეა. მიცკევიჩი როგორც დევნილი საკუთარი სახელმწიფოდან, სწორედ ტადეუში ჩანს, როგორ ტოვებს ის საკუთარ ქვეყანას. და მნიშვნელოვანი არის ის, რომ მთელი ეს ისტორია, რაც ახლა იქნა მოყოლილი, სულ რამდენიმე დღე გრძელდება. სულ რამდენიმე დღე და ქვეყნის დატოვება რამდენიმე დღეში ამ კონფლიქტის ფონზე უწევს თავარ გმირებს. მაგრამ მოგვიანებით 1812 წელს ერთი დღეც არის აღწერილი ამ უმნიშვნელოვანეს ნაშრომში. და ეს ერთი დღე უკავშირდება ტადეუშის შინდაბრუნებას. ხუნის ბრუნდება არა მარტო, არამედ ბრუნდება ნაპოლეონის არმიასთან ერთად და გაათავისუფლოს პოლონეთი რუსული ტყვეობისაგან. ბრუნდება ერთი ძალიან საინტერესო ნიშნით. მას ცოლად მოყავს და ინიშნება ჟოშაზე. ჟოშაზე, რომელიც არის ჰორეშკო და პრაქტიკულად ამით აჩვენებს თელს ამ სოფელს, თავის სოფელს, რომ დადგა დროშერიგებისა და სინამდვილეში, როდესაც ეს დაპირისპირებული ძალები ერთიან ოჯახს, ერთიან გაერთიანებას ჩამოყალიბებენ სინამდვილეში, ეს სოფელი, ეს ქვეყანა გადარჩენადი იქნება. და მართლაც ჰორეშკოს კლანი და ტადეუშის ოჯახი ერთიანდება და პოლონეთი თავისუფლდება. სწორედ ეს პოლონური თავისუფლების იდეა ძალიან ძლიერია თელს ამ ნაშრომში და პრაქტიკულად გასდევს პერიოდულად ამ აჩრდილის სახით, მამა რობაკის სახით მთელს ნაშრომს. და ერთიც არის მნიშვნელოვანი, ჩვენ მინდა დავამატო, ბოლოს ირკვევა მამა რობაკი, ვინც არის მამა რობაკი, კვდება რუსებთან ბრძოლაში, რუსებთან დაპირისპირებაში, ამ შუღში კვდება და მამა რობაკის ფენომენი, იგი როგორც წინაპარი ამ კონფლიქტის ისეა წარმოჩენილი. პრაქტიკულად მამა რობაკი არის სინამდვილეში იაცეკ სოპლაცა, რომელიც გახლავთ ტადეუშის მამა, რომლიდანაც დაიწყო შუღლი. და მამა რობაკი ნანობს, რომ სწორედ მის წინათაობების, ასე რომ ვთქვა, დაპირისპირებას ემსხვერპლა თანამედროვე სოფლის ახალგაზრდობის მომავალი. ეს არის ძალიან საინტერესო იდეა, იმიტომ რომ ამით ჩანს, რომ შეიძლება თანამედროვე რეალობის, თანამედროვე უბედურების, ასე ვთქვა, ფესვები ძალიან დიდ წარსულში მიდიოდეს. მაგრამ მამა რობაკი ინანიებს ამას და ამბობს, რომ ის ძველი რაც იყო, ჩვენ დრო შეცდომა იყო. მას სიყვარულში არ გაუმართლა და მან ამ სიყვარულ ხელმოცარული სიყვარულის პერიოდში ვინც უყვარდა მისი მამა მოკლა.
ეს სამხრმატა, ესეთი ხრმა ის ციყარ ხასყარო ისტორია, აკვე ქვე ისტორიად მისდევს ამ რომანს, მაგრამ იდეა ის არის, რომ წინაპარი ამ მთელი კონფლიქტის ნანობს და ამბობს, რომ ახლა სხვა გამოწვევების დროა. და გვერდზე უნდა გავწიოთ ჩვენი ისტორია, ჩვენი წარსულში შეაშვებული შეცდომები და შეცდომებიდან მხოლოდ ერთი რამე ვისწავლოთ, რომ ჩუღლის წარსულიდან დღემდე უცხოდად გაგრძელება აუცილებლად აკუპავს და აუცილებლად შერიგებისა და გაერთიანების დრო. საბოლოო ჯამში მიცკევიჩის ამ ნაშრომმა უზარმაზარესი გავლენა მოახდინა, როგორც პოლონურ, ისე თანამედროვე ლიეტურ საზოგადოებას. და შეხედოთ, ბელარუსშიც აქვთ პრეტენზია, რომ მიცკევიჩი რაღაცა მათი ნაციონალური ავტორია და ცდილობენ მიცკევიჩისეული ზოგიერთ ნაშრომი ისე მოარგონ თითქოს ბელარუს ეხებოდეს იგი. მაგრამ ნიშნო ასევე საინტერესო თავად არის ის, რომ მიცკევიჩი პრაქტიკულად ისე მოკვდა და ქვეყანაში ისე დადიოდა, რომ არ მიუხედავად იმისა, რომ ყველგან წარუმატებლობა ნახა შეგვიძლია ასე ვთქვათ, მაინც მან შეძლოდა დატოვა ისეთი ნაშრომი, რომელიც ნებისმიერი გამათავისუფლებელი, ნებისმიერი პოლონური რევოლუციური იდეის მთავარი წყარო გახდა. ამიტომაც არის ის ნაციონალური რომანტიზმის ერთ-ერთი უმთავრესი წარმომადგენელი და შეგვიძლია ვთქვათ, რომ მისი ნაშრომი ტყუილ არ არის შესული UNESCO-ს მემკვიდრეობათა ძალიან ძვირფას ნუსხაში და დღემდე სკოლებში, როგორც ლიტვაში, ასე განსაკუთრებით პოლონეთში, სწორედ აი ამ ნაშრომის ირგვლივ არის აგებული რიგი ფასეულობების, რიგი ღირებულებების, რიგი იდეების, გმირებისა თუ ანტიგმირების გადაცემა და სწავლება ახალგაზრდა მოსწავლეებისათვის. ფაქტობრივად პან ტადეუშის შეცდომა ახალი შემთხვევითი არ არის, როდესაც ესეთი ახალგაზრდა, რადგანაც სწორედ ეს მიცკევიჩი ჯეროდა, რომ ეს ახალგაზრდული ტალღა შეცვლიდა პოლონეთს. და ამიტომაც არის, რომ მიცკევიჩის ეს ნაშრომი დღესაც კი ახალგაზრდებში ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობს. დიდი მადლობა.